Okupirebuli zonis mosasrot mtschovrebis studentebis stavla sakhmtifo dafinansebs adglobri munitsipalitetebshi mosakhleobisakan shesobamisi ganxhdebis mireba uakhloes dghebshi daiqeba da 20 novembrs dasrulbeba. Dges komisiam konfliktit dazaralebuli regionebis socialur ekonomikuri gamtarebis strategiis proekti ganixla imshele zamtris periodshi mosakhleobis gatsrobit uznuqopis shesakhebats. Გადაწყვეტილება იქნა მიღებული შარშან დაწყებულ პროგრამასთან დაკავშირებით ახალგაზრდების სწავლის დაფინანსებასთან. წესას გაგრძელდება ეს პროგრამა და დაფინანსებული იქნებიან ყველა ეს ახალგაზრდა, რომელიც განკუთვნილ ხაზის მიმდებარე სოფლებში ცხოვრობენ. გაზიფიცირების პრობლემა იყო, რომელიც აგრეთვე გადაჭრის პროცესში არის და დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში დასრულდება. იგი გულისხმობს არა მარტო განკუთვნილ ხაზის გასწორებ ქართული ანუ საქართველოს მიერ კონტროლება ტერიტორია, არამედ უკვე განკუთვნილ ხაზის მეორე მხარეს ყოფი მოსახლობის ინტერესების დაცვას და პრაქტიკულად უკვე სტრატეგია ფინალურ ეტაპზეა და სულ მალე ალბათ გავიტან თავრობის სხდომას დასამტკიცებლად.